საღამოშუტო ვის კონკურენტ გადაცემას ყურადღების ცენტრში დღევანდელ გადაცემაში ჩვენი სტუმარიაში დაქართლის სახელმწიფო რწმუნებული გიორგი ხოჭევანიშვილი და მასთან ერთად შევაჯამებთ ჩვენი რეგიონისთვის 2019 წელს საღამოშუტო ვის ბატონო გიგი მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი. მე ვესალმები თქვენს ტელემაყურებლებს და თქვენ მადლობა მოწვევისათვის. დავიწყოთ პრაქტიკულად წლის ბოლოა და შეგვიძლია რომ შევაჯამოთ თუ როგორი იყო 2019 წელი ჩვენი რეგიონისთვის, სად იყო წარმატებები, რა მიმართულებით დაგეგმის ვერ გამოვიდა პროექტები. უფრო კონკრეტულად რო გითხოთ, რამდენად მნიშვნელოვანი და პროდუქტიული იყო 2019 წელი შიდაქართლის რეგიონისთვის, როგორ შეაფასებდით თვითმმართველი ორგანოების მუშაობას 4 მუნიციპალიტეტში, სად არის წარმატებები და სად არის ჩავარდნები? კეთილი, დავიწყოთ იმით, რომ ჩვენ ძალიან შრომატევადი წელი ჰქონდა 2019 წელი. ხაზგასმით აღნიშნოთ, რომ წლის განმავლობაში, უფრო სწორედ წლის დასაწყისში, რა გეგმებით იქნა დასახული წლის ბოლოს, ყველაფერი შესრულებულია. ბუნებრივია, სახელმწიფო და ადგილობრივი ბიუჯეტი ყველა იმ პროექტების განსახორციელებლად არ არის საკმარისი, რაც სასურველია რომ განხორციელდეს, მაგრამ თავარია რომ ეტაპობრივად ჩვენ ერთობლივად მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობასთან ერთად მუშაობთ ყველა იმ პროექტზე, რაც დაპირება, რაზეც მოლოდინი იყო და რაც დაგეგმილი იყო წლის დასაწყისიდან. ასევე უნდა ითქვას და მნიშვნელოვანია, რომ წლის ჭრილში შიდაქართლი თავისი 4 მუნიციპალიტეტით ერთ-ერთი მოწინავე იყო რეგიონული პროექტების განხორციელების თვალსაზრისით, რეგ ფონდიდან დაფინანსებული პროექტების განხორციელების კუთხით. ეს მაჩვენებელი დღეს მდგომარეობით არის 100%-იანი. გულისხმობ იმას, რომ ყველა პროექტი, როგორც შესრულების კუთხით, ისე საკასო შესრულების კუთხით არის 100%-ით შესრულებული. მეცაც გეტყვით, წლის განმავლობაში ასე ვთქვათ, რეგფონდის კუთხით 4 მუნიციპალიტეტში 6 მილიონზე მეტი ლარი იქნა დამატებით განაწილებული. ეს იმას ნიშნავს, რომ შემდეგ წელს ადგილობრივი ბიუჯეტიდან 4 მუნიციპალიტეტში დაახლოებით 6 მილიონზე მეტი ლარის პროექტი განხორციელდება. კიდე უფრო დაგიკონკრეტებთ, წლის განმავლობაში სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში დარჩენილია ეკონომიების თანხები, რომელიც ინფრასტრუქტურის სამინისტროში აკუმულირდება. ეს თანხა გადანაწილდა იმ მუნიციპალიტეტებზე და იმ რეგიონებზე, სადაც მანამდე დასახული მიზნები სწორად სრულდებოდა. ასეთი აღმოჩნდა ჩვენი რეგიონიც და ჯამში 6 მილიონზე მეტი ლარის პროექტი იყო. არცერთი პროექტის უკან დაბრუნება არ მოგეხდა ჩვენ არცერთი მუნიციპალიტეტიდან. პირიქით ვამბობ, რომ იმისთვის, რომ 4 მუნიციპალიტეტში დასახული გეგმები სწორად სრულდებოდა, შესაძლებლობა მოგვეცა დამატებითი საბიუჯეტო სახსრების მოძიების და ამ თვალსაზრისით დაახლოებით 2 მილიონ ნახევარი ლარის პროექტები განხორციელდება გორში შემდეგ წელს და წელს განხორციელდა დამატებით ამდენი თანხის მობილიზება და დანარჩენი თანხაც ასევე განაწილდა სამ მუნიციპალიტეტზე. კარგით. თქვენი რეკომენდაციები როგორია მუნიციპალიტეტების მერების მიმართ? მაგალითად, იგივე გაქვთ საკონსულტაციო საბჭოს ხდომები, მათ შორის შეაჯამეთ რამდენიმე დღის უკან წელი 2019 წელი და რა მიმართულებით გაქვთ შენიშვნები და მესმის, რომ ამ შემთხვევაში თქვენ წარმატებულად თვლით სწორედ იმ პროექტებს, რომელშიც ჩართული ხართ, მათ შორის გუბერნატორის აპარატი, მაგრამ ასევე გაქვთ ზედამხედველობის უფლება, მათ შორის რეკომენდაციები, რომ ისეთ გარკვეული მიმართულებით მუნიციპალიტეტების მერებს, რა რეკომენდაციები იქნა თქვენი მხრიდან გაცემული? უნდა ითქვას, რომ ჩვენ 4 მუნიციპალიტეტის მერთან გვაქვს ყოველდღიურ რეჟიმში ჩემი უშუალო ჩართულობით, ასევე ჩემი მოადგილეების და სახელმწიფო რწმუნებულის აპარატის თანამშრომლების მხრიდან ყოველდღიურ რეჟიმში გვაქვს კომუნიკაცია. აქ არ არის რაიმე, ასე ვთქვათ, წვეტა პერიოდებში, რომ რაღაცა მხოლოდ საკონსულტაციო საბჭოს ფორმატში ხდებოდეთ. ჩვენ გვაქვს ესეთი სამუშაო შეხვედრები ძალიან ხშირად, შეიძლება ითქვას, საჭიროების მიხედვით, შეიძლება ყოველდღიურადაც იყოს ასეთი.
შესაბამისად ამ შეხვედრებზე ჩვენ ვიხილავთ თუ კი სადმე არის რაიმე ჩამორჩენა, თუ კი სადმე არის რაიმე ტიპის პრობლემა და დროულად ვახდენთ რეაგირებას. სწორედ აი ამ აქტიურმა თანამშრომლობამ გამოიღო ის შედეგი, რაზეც ძალიან ვისაუბრეთ, რომ რეგიონმა შეძლო დამატებითი თანხების მოზიდვა კიდევ ცენტრალური ბიუჯეტიდან და ეს თანხები განაწილდება კიდევ ახალ ინფრასტრუქტურულ პროექტებზე. რაც შეეხება რეკომენდაციებს, რეკომენდაციები მდგომარეობს იმაში, ჩემი მხრიდან ყოველთვის არის მოწოდება იმისთვის, რომ უფრო აქტიურად, უფრო ენერგიულად გავაგრძელოთ მუშაობა და ამისთვის თუ ჩემი ჩართულობაც არის საჭირო, თქვა ცენტრალურ ხელისუფლებასთან კომუნიკაციის კუთხით, სხვადასხვა საკითხების დაჩქარების და დროულად გადაწყვეტის კუთხით, მე ამას არასდროს არ ასე ვთქვა ვიშურებ და ყოველთვის მზად ვარ ვეთანამშრომლო მუნიციპალიტეტის მერებს და ასე ვთქვა აი ამ ჭიდრო თანამშრომლობით კარგი შედეგებს ვიღებთ. დიახ, და თქვენ ახსენეთ, რომ არის გარკვეული პრობლემები, რომელსაც განვიხილავთ და შემდეგ ვასწორებთ. ეს პრობლემები არის ამ შემთხვევაში მუნიციპალიტეტების და მათი და სტრუქტურული ერთეულების გარკვეული უყურადღებობი, თუ ამ შემთხვევაში ინფრასტრუქტურულ პროექტებს მეორე მხარე აქვს, ვინც ახორციელებს სამშენებლო კომპანიებიდან გამომდინარე. მე არ გთხოვთ, რომ დეტალურად გვითხრათ ეთერში ის, რაც დახურულია და დიახ, გეტყვით იმას, რომ ზოგადად ვინც მუშაობს სადაც საქმე კეთდება, იქ თეორიული რისკიც შეცდომების დაშვების უფრო მეტიც არის, ეს ლოგიკურია და მარტივი ჭეშმარიტება. და ამ თვალსაზრისით, როცა სადმე არის საჭირო ჩართვა, ჩარევა, რათა ასე ვთქვათ, პოტენციური პრობლემა იკვეთება და ეს არ გადაიზარდოს გამოუსწორებელ პრობლემაში, აი ზუსტად ამ კუთხით თანამშრომლობთ აქტიურად. კი ბატონო. რეგიონში რა გაკეთდა თქვენი გუბერნატორობის პერიოდში და უშუალოდ თქვენი ჩართულობით მასშტაბური პროექტები რო დაგვისახელოთ და აქვე რო გითხრათ, რა გეგმა გაქვთ 2020 წლისთვის, თუ არის ეს უკვე და მაგალითად თუ გაქვთ გეგმის სახე მიცემული. გეტყვით იმას, რომ ძალიან რამოდენიმე მნიშვნელოვანი პროექტი დაიგეგმა 2019-ში, რომელიც 20-ში განხორციელდება. მაგალითად, პირველი ალბათ, რასაც გამოვყოფდი და რაც მნიშვნელოვანია, ეს არის საქალაქო ტრანსპორტის მოგვარების საკითხი, რომელიც 2020 წლისთვის იგეგმება. აქ იგულისხმება 30 თანამედროვე ტიპის შეშმო პირებზე ადაპტირებული მუნიციპალური ტრანსპორტის სისტემის დანერგვა ქალაქ გორში. ჩემი დანიშვნიდან ძალიან მოკლე პერიოდში გამოიკვეთა რამოდენიმე აქტუალური საკითხი, ეს იყო ტრანსპორტის საკითხი, ეს იყო ქალაქში მაწანწალა ძაღლების პრობლემა. აი ამ საკითხებზე დროული რეაგირების და ჩემი ძალიან აქტიური ჩართულობის შედეგად მიღებული იქნა გადაწყვეტილებები, როგორც არის თქვა ავტობუსების შემოყვანა. ეს საკითხი მოაგვარებს მუნიციპალიტეტის ჭრილში მოსახლეობის გადაადგილებას, ამაში იგულისხმება მოგვიანებით საათებშიც მუშაობას. მოგეხსენებათ, რომ დღეის მდგომარეობით ეს საკითხი თლად არის მინდობილი კერძო სექტორზე, რომელმაც ამ ჭრილში თლად ვერ გაამართლა და სწორედ ამიტომაც, რომ მოსახლეობის მხრიდან იყო დაკვეთა ამ საკითხის მოგვარების, გამოინახა ეს გზა. ასევე დიახ, მოდი ამ საკითხზე დავრჩეთ, რადგან კანონმდებლობა დღესაც მოსაწესრიგებელია, რომ მაგალითად მხოლოდ შეუძლია თბილისს და ბათუმს დღევანდელი არსებული კანონმდებლობი ტრანსპორტის რეგულაციები და გორს ბუნებრივია ჯერ კიდე არა აქვს ეს კანონმდებლობა შესაბამისად. და მეორეს მხრივ, როგორ ხედავთ ამ შემთხვევაში მუნიციპალური ტრანსპორტი მთლიანად ჩაანაცვლებს ამ კერძო კომპანიებს, თუ მათაც ექნება გარკვეული შემადგენელი ნაწილი იქნებიან ისინიც და უბრალოდ მუნიციპალური ტრანსპორტი თუნდაც იმ მოთხოვნილებებს და აკმაყოფილებს, რომელიც არის თუნდაც 7 საათის შემდეგ, რომ მუნიციპალიტეტის და ქალაქის მასშტაბით აღარ მოძრაობს საზოგადოებრივი ტრანსპორტი. რაც შეეხება საკანონმდებლო ცვლილებებს და პაკეტს, ამასთან დაკავშირებით გეტყვით, რომ მეც უშუალოდ ვიყავი ამ პაკეტის შემუშავებაში ჩართული. ასეთი პაკეტი გამზადებულია და სავარაუდოდ პარლამენტში საგაზაფხულო სესიაზე შევა კანონპროექტი, რომლის შემდეგაც ადგილობრივ ხელისუფლებას ექნება საშუალება დაარეგულიროს ტრანსპორტის საკითხები. და ეს ყველაფერი მოხდება მანამ, სანამ იქნება მუნიციპალური ტრანსპორტი.
Rachel Hebak, Erzo Company, Bisoperi, Rebas Amhriv, Ratkmunda, Chuen Muesal, maybe two Ikneba, Sheseba, Missy Standard, Ebis, Erzo Company, Ebis, Hridan Shemutawa, the Bully, Service, Chuen Mokala Kebis, Twis, Amhriv, Aranerishes, Huduari Kneba, Magram Tawarero, Chuen, Shev Tawazept. Comfortul, tanametrove, tanat halki sachiro epze morgebul periodchi, modrav samokalako municipalur transport. Tumsa bune privi amis shemdeg matchoris vinc operireps is kerzo kompaniebsats moutsevt im motkhonirebtan da standardebtan shesavamis obashi moqana romelsats dges arideben tavs rom magalitat 7 saatis shemdeg gzavrebis raodenoba imdenat naklebi aro chven ase vtkvat mogebazi agara avart orientirebuli da bune privi akidan gamomdinare tavs arideben ეს სერვისი, რომელიც მოქალაქეებზე იქნება შეთავაზებული, ბუნებრივია, ვერ იქნება მოგებაზე ორიენტირებული, ეს იქნება გარკვეულწილად სახელმწიფო დონაციაზე არსებული ორგანიზაცია, რომელიც მოიმსახურება ჩვენი ქალაქის მოსახლეობას, ჩვენი მუნიციპალიტეტის სოფლების მოსახლეობას და სწორედ ესეც იყო მათი მთავარი თხოვნაც და დაკვეთაც. Კი ბატონო. Ratom erti problema romelic matchoris dges aktsia kondat sopel jariashenshi sadats aprotesteben soplistvis mitsebis gaqidvas manamde erti kvirit adre da erti kviris cin uprostorat ruishi iqo saprotesto aktsia sadats ik ukve gaaprotestes karelis municipalitetis meris gadaqvetileba romelic sportuli moednis territoriis natsilis gaqidvas ukavshirdeba თუმცა იქ სასამართლოს მიმართეს და სწორედ აუქციონში გამოიმარჯვა კონკრეტულმა კომპანიამ, მაგრამ მისი აღსრულება შეჩერებულია სასამართლო ვიდრე საბოლოოდ განიხილავს საკითხს. თქვენთან მაქვს კითხვა, რომ რატომ უყიდიან თვითმართველობები და მიწის ნაკვეთებს ისე სოფლებს, რომ მოსახლეობა მხოლოდ გაყიდვის შემდეგ იგებს ამის შესახებ? ეს არ არის სწორი ფორმულირება და გეტყვით რატომაც არ არის სწორი. Პირველ რიგში თქვენ ორ საკითხს შეეხეთ, ეს არის ერთი ჯარიაშენის საკითხი. ეს მას შემდეგ რაც მოსახლეობის მხრიდან დაისვა ეს საკითხი, მეც დავინტერესდი, ბუნებრივია, აღნიშნული საკითხი ეხება 2003 წელს. Მრავალწლიანი იჯარით გაცემული მიწის ნაკვეთებს, ანუ ხას უსმევ 2003 წელს არის გაცემული იჯარით ეს მიწის ნაკვეთები, რომელსაც დღეს მოსახლეობა აპროტესტებს, იმ ადამიანებს, ვინც 2003 წელს იჯარით აიღეს, თუ არ ვცდები, ეს არის 20-წლიანი იჯარა. Მათ კანონიერად აქვთ უფლება იჯარით აღებული ქონებით ისარგებლონ დანიშნულებისამებრ. ეს ის საკითხია, რომელიც კანონით დაცულია და შესაბამისად ჩვენ არ ვართ ის ხელისუფლება, რომელიც ვინმე ძალადობის ფორმით წაართმევს იმ უფლებას, რაც მას კანონით ეკუთვნის. ეს ერთი, ხოლო მეორე საკითხი რუისთან მიმართებაში, ეს არის მორიგი ტყუილი და სიცრუე იმ ადამიანების მხრიდან, ვინც აპროტესტებდა ამ საკითხს, იმას იმ მიმართებით, რომ არანაირი სტადიონის გაყიდვაზე არ არის საუბარი. კი, არ არის. სტადიონი არ არის მხოლოდ სპორტული მოედანი. არა. დიახ. არ არის, ეს არის მომიჯნავე ტერიტორია. მე შემიძლია გამოგიგზავნოთ საკადასტრო კოდი, გაჩვენოთ, უბრალოდ ვიღაცები ამ სიტუაციას არასწორად იყენებენ. სასამართლომ ხო განსხვავდება, ბატონო გიგი, სპორტული მოედანს ახლავს თან თვითონ ადგილობრივების საუპროპერო. დღეს გვესმის, რომ ჩვენ სახელმწიფოს არ აქვს იმის საშუალება, რომ სოფლებში თემებში გააკეთოს სპორტული კომპლექსები, მაგრამ ხვალდაზეკ ხო შეიძლება, რომ სტადიონი არ არის მარტო, ეს არის გვერდითი ტერიტორია, სადაც გაკეთდეს შესაბამისი ინფრასტრუქტურა მოეწყოს. თუ გაიყიდება ეს, ბუნებრივია, ხვალდაზეკ სახელმწიფოს, რომ თუ ექნება ამის ფინანსური რესურსი და უარ სიტყვის ამის გაკეთებაზე. თქვენ იცით რა ადგილზეა საუბარი? დიახ, ვიცი დაახლოებით რა. ეს არის ცენტრალურ მაგისტრალთან მდებარე სივრცე და ტერიტორია. ტერიტორია, რომელიც გაყიდა ქარელის მუნიციპალიტეტმა, ეს არ არის სპორტული არც მოედანი იქ ამ დროისთვის, ეს არის სპორტული მინდვრის მომიჯნავე ტერიტორია. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. გამარჯვებული კომპანია ამ საკითხითაც დავინტერესდი და გამარჯვებული კომპანია არის კომპანია, რომელიც აპირებს ამ ტერიტორიაზე, ვინაიდან ეს არის ცენტრალური მაგისტრალის მომიჯნავე ტერიტორია, აპირებს ელექტრომობილების გასამართი
და ელექტრომობილების დატენვის ადგურის მოწყობას, ეს არის დაახლოებით მილიონიანი ინვესტიცია. Და არანაირად არ ზღუდავს და არ ეწინააღმდეგება არც დღეს და არც მომავალში რუისის სოფლის მოსახლეობის სურვილს, რომ ისარგებლონ სტადიონით. ამიტომ ეს არის სიცრუე, რომ სტადიონის რაღაცა შევიწროვება ხდება, ან შემცირება პირიქით. მე ქარელის მუნიციპალიტეტის მერთანაც ჰქონდა ამ თემაზე საუბარი და პირიქით იმ სტადიონის, რომელიც სოფლის მოსახლეობისთვის ესეთი მნიშვნელოვანია და ამაში ვეთანხმები მოსახლეობას, რა თქმა უნდა, პირიქით იმ სივრცის კიდევ უფრო გაკეთილშობილება იგეგმება შემდეგ წელს. კომუნიკაციის პრობლემა ქონდა ქარელის მუნიციპალიტეტის მერიას, მაშინ ესე შეგვიძლია ვთქვათ, რაც იყო იქ, რომ მართ მნიშვნელოვანია ინვესტიციები, სამუშაო ადგილების შექმნა, მაგრამ მეორეს მხრივ ის, რაც უნდა უხაროდეს სოფელს, აპროტესტებს, ხო, ბუნებრივია და აი რასთან გვაქვს აი ამ შემთხვევაში პრობლემა სწორედ? მე გეტყვით, ეს იყო ინსცენირებული კერძო პოლიტიკური ჯგუფების მიერ თავისი მიზნების გამოსაყენებლად, მიზნების თვალსაზრისით და აქ არანაირი მისკომუნიკაციას არ ქონია ადგილი. თუმცა მე ყოველთვის ვემხრობი იმას, რომ უფრო მეტი კომუნიკაცია იყოს მოსახლეობასთან. ალბათ დეტალებია, ეს დღეს არგუმენტები აქვთ მეორე მხარეს იმის, რომ მაგალითად აუქციონის გამოცხადების დროს სტატუსი შეუცვალა აღნიშნულ მიწას, სწორედ ქარელის მუნიციპალიტეტის მერიამ თავიდან აუქციონზე გავიდა როგორც სპორტული მოედანი, დაახლოებით ესე იყო დასათაურებული და შემდეგ მოხდა, რაც აძლევს აპელირების საშუალებას დაინტერესებულ მოქალაქეებს, რომ როდესაც რეკომენდაციებია, რომ ხელი შეუწყო რეგიონებში თვითმმართველობებში, სწორედ სპორტულ ცხოვრებას ახალ გაზდებში, მათ შორის, როდესაც ხედავთ მეორეს ხრივ თვითმმართველობის აი ასეთ გადაწყვეტილებას, თუნდაც დღეს როდესაც გვაქვს ის სიტუაცია, რომ საუბრობენ, რომ თუ ეს არ იყო კანონდარღვევა და სპორტული მოედანს არაფერი არ ემუქრება, მაშინ სტატუსი რატო შეუცვალეს? თავდაპირველად გასული იყო აუქციონზე როგორც სპორტული მოედნის ნაწილი და დღეს უკვე შეცვლილი აქვს ეს სტატუსი აუქციონზე გადანიშნული. იურიდიულად სპორტული მოედანი ესეთი ტერმინი არ არსებობს. ეს იყო საკადასტრო კოდის ქვეშ არსებული მიწა, რომელიც გამოვიდა აუქციონზე, გამოიმარჯვა კომპანიამ, რომელიც ახდენს ხაზგასმით მილიონი ლარის ინვესტიციის ვალდებულება აქვს აღებული ამ კომპანიას. თუმცა მე ვფიქრობ, რომ ალბათ მათ რა გეგმებიც აქვს, შეიძლება უფრო მეტიც დაუჯდეთ ამ პროექტის განხორციელება. ეს არის პროექტი, რომელიც დამატებით დაასაქმებს რამოდენიმე ადამიანს, ბუნებრივია იქ დასაქმდებიან მხოლოდ ადგილობრივები და თქვა სხვა რეგიონიდან ნამდვილად არ ჩამოვა რუისში ადამიანი დასაქმებლად, როცა იქ ადგილზე ნამდვილად არის ამის საჭიროება, დასაქმებას გულისხმობ და იმაზეც გითხარით, რომ ამ ობიექტის მიმდებარედ რეალურად თუ კი სადაც არის დღეს სპორტული მოედანი, იმ მოედნის კიდევ უფრო დამშვენება და კეთილმოწყობა იგეგმება. კი, ბუნებრივია, რომ ჩვენ ყოველთვის გეკითხებით ინვესტორებზე და მნიშვნელოვანია ნამდვილად ინვესტორების მოძიება, მაგრამ მეორეს მხრივ მე არ მგონია, რომ ამას შეეწინააღმდეგონ, თუ სწორი კომუნიკაცია იქნება არც ადგილობრივები და ვფიქრობ, რომ ხელისუფლებამაც დააკლო ამ კითხვით საკითხს. ერთი მნიშვნელოვანი რამ არის, რომ იქ რამდენადაც მე მახსოვს ამ თემას, ვინც აპროტესტებდნენ, ეს იყვნენ პოლიტიკურად დაინტერესებული და ანგაჟირებული პირები და ეს არიყვნენ ნამდვილად გულანთებული რუისელები, რომელსაც სპორტული მოედნის სარგებლობა უნდა და ვინმე უზღუდავს ამას, იმიტომ რომ ეს ასე არ არის, იმიტომ რომ მათ სპორტული მოედნის სარგებლობის საშუალება აქამდეც ჰქონდათ და მომავალში კიდევ უფრო უკეთესი მოედნის სარგებლობის საშუალება ექნებათ. მათ შორის ამ ადამიანებსაც, მიუხედავად პოლიტიკური განსხვავებულობისა და შეხედულებებისა, მაინც უნდა აუხსნან, რომ რეალურად რაკეთდება. მათ აეხსნათ, უბრალოდ მათი ინტერესი არ იყო გაეგოთ ობიექტური გარემოები. დიახ, კარგით გადავიდეთ. რა გაკეთდა ინფრასტრუქტურის, ტურიზმის, განათლების, სპორტის განვითარებისა და ხელშეწყობის კუთხით? ამ საკითხებზე მნიშვნელოვანია, რომ კონდეს ჩვენ რეგიონსაც ინფორმაცია, სისრულეში რა არის მოყვანილი, რა პროექტები გადადის მომავალ წელს და როგორი გვექნება სწორედ ეს განსაკუთრებით ტურიზმის კერები არის მნიშვნელოვანი, რადგან ტურიზმის პოტენციალი ძალიან დიდი აქვს ჩვენ რეგიონს, რომელიც არის ასათვისებელი და მიმართულებით რა ხდება. დავიწყოთ ალბათ რამოდენიმე მსხვილი პროექტით.
ტურიზმის კუთხით, რომელიც მნიშვნელოვანია, ეს ალბათ პირველ რიგში ატენის მიმართულება არის მნიშვნელოვანი. მინდა გახაროთ და რამოდენიმე დღის წინ გამოცხადდა და ხიდის თავი ატენის გზის მონაკვეთის, 12 კილომეტრიანი მონაკვეთის ტენდერი, რომელიც გახსოვთ ალბათ ჩვენ ერთ-ერთ წინა ეთერშიც ვისაუბრეთ ამ პროექტზე, ესეც ჩემი ჩართულობის გარკვეულწილად შედეგით შეიძლება იყოს, გზების დეპარტამენტთან აქტიურად ვითანამშრომლობთ და უსაუბრეთ, რომ ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება, რომელიც გარდა იმისა, რომ საგზაო ინფრასტრუქტურა თავის მხრივ საჭიროებდა შეკეთებას, ესევე ეს ინფრასტრუქტურა ძალიან მნიშვნელოვნად წარადგენდა ტურისტულ მიზნებს. ასევე წელს დავიწყეთ და გაზაფხულზე შემდეგი წლის სავარაუდოდ პირველ ნახევარში დასრულდება საპარკინგო ინფრასტრუქტურის მოწყობა ატენისიონთან და იქ იქნება საინტერესო ბილიკები, რომლითაც ტურისტები, მისული ტურისტები მოხვდებიან ატენისიონის ტერიტორიაზე. ეს თავის მხრივ ძალიან ხელშეუწყობს ტურიზმის გაძლიერებას ჩვენს რეგიონში. ამ კუთხით წლების განმავლობაში ძალიან ბევრი რამ გაკეთდა, მაგალითად გაკეთდა საინფორმაციო დაფები, სარეკლამო ბანერები ჩვენ რეგიონთან მიმართებაში, სავაჭრო სივრცეებში ასეთი ბანერების განთავსება, მაგალითად დღეს მიმდინარეობს ლომჭაბუკის სკვერში სურათის გადასაღები ჩარჩოს მონტაჟი, რომელიც შექმნის საშუალებას, რომ უფრო მეტი პოპულარიზაცია მოახდინოს გორის ციხის და ლომჭაბუკის, რომლის ფონზეც გადაღებული სურათები გავრცელდება და ეს მსოფლიოში აპრობირებული მეთოდია ლოკაციის მხარდაჭერის თვალსაზრისით. ამის გარდა ამჟამად ეს ყოველდღიურ რეჟიმში ძალიან აქტიურად თანამშრომლობთ USA-თან, კერძოდ გორისიხის თავზე არსებული თავის დროზე ნაგავსაყრელად ქცეული სივრცის ადგილას გვინდა მუზეუმის მოწყობა. ეს მუზეუმი თვალისწინებს სხვადასხვა საექსპოზიციო სივრცეების მოწყობას, მათ შორის გვინდა, რომ იყოს რაღაც ვირტუალური სივრცე მოწყობილი, სადაც მნახველებს საშუალება ექნებათ ნახონ ის ისტორია და თუნდაც ბრძოლების სცენები, რომელიც გორისციხესთან შეიძლება ყოფილიყო დაკავშირებული და ესეთ საინტერესო პროექტებზე ვმუშაობთ USA-თან. ასევე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ძალიან აქტიურად თანამშრომლობთ კულტურის და ძეგლთა დაცვის სააგენტოსთან, სწორედ მათთან მჭიდრო თანამშრომლობის საფუძველზე და ჩვენი ერთობლივი შიდა ქართლში აქტიური მოგზაურობის შედეგად გადაწყდა და ძალიან მალე დაიწყება ორი ძალიან საინტერესო ობიექტის აღდგენა. ეს არის სხვილოს ციხე, ეს არის ძალიან ძლიერი თავდაცვითი ნაგებობა, რომელიც არის კასპის მუნიციპალიტეტში. ალბათ ყველა გამვლელი ხედავს ამ ციხეს, თუმცა ნაკლებად აქცევს ყურადღებას, იმიტომ რომ ეს არის ლოკაცია, რომელიც ამ დროისთვის ტურისტულად არ არის გამართული და არ არის საინტერესო და იქ ჩვენ საინტერესო პროექტი და გეგმები გვაქვს. ასევე ორთუბანი, ეს არის ქარელში, ძამის ხეობაში, ეს არის ძველი აბანო, რომელიც ნახევრად მიწით არის დღესდღეობით დაფარული და იგეგმება ამ ობიექტის გაცოცხლებაც და ძამის ხეობა გარდა პილიგრიმული ტურიზმით რომ არის დატვირთული, გარდა ამ მიმართულებისა იქნება ვთქვათ სხვა ისტორიული ადგილებიც ტურიზმისთვის მიმზიდველი და საინტერესო. დიახ, ასევე უნდა გითხოთ, ვიდრე სარეკლამო ჭრაზე გავართ, მაგალითად გორში თვითონ გერტი გორის ციხე, უფლის ციხე, რომელიც ასე ვთქვათ ისტორიულად ძალიან ბევრი დაინტერესება არის, მათ შორის სტალინის მუზეუმი და გარდა ამისა და გორი კიდევ თუნდა დაემატოს თუ არა სხვა მარშრუტები და რა მიმართულებით ფიქრობთ გორში, სწორედ რომ დაინტერესოთ ტურიზმის განვითარების საშუალება მისცეს და მხოლოდ ამ გზით, ამ სამკუთხედით არ შემოიფარგლოს. მაგალითად არის ერთ-ერთი ქალაქში თვითონ ერეკლე საბანო, რომელსაც არ აქვს ხო დღეს ის დანიშნულება და როგორ ფიქრობთ, რა სახე უნდა მიეცეს, რომ მათ კონდეთ ეს დატვირთვა, გარდა იმისა, რომ ვინც იციან და შეიძლება ბევრმაც არ იცის, რომ ერეკლე საბანოა იქ და რა უნდა გამოიფინოს, არა სანახაო პრივატ უნდა დაითვირთოს ისეთი, რომ ინტერესი გაჩნდეს.
Գորիս թունդաց էս սամի օբյեկտի, ռոմ ես տկեն ախսեն էտ ուպլիս ծիխե Ստալինիս մուզեումի դա գորիս ծիխե, ակ պրոպորձիա դարգովուլի եմ թվալսազրիսիտրում, գորիս ծիխե սարգավս իմ դենի մնախվելիր ամդենիս ռեսուրսից համ տուրիստ ուլ օբյեկտ ակս, դա ստորե դամազև մուշավով չէ սա ինտերեսո գավխադոտ օբյեկտի տուրիստ ուլատ, մոգղսեն է բատասև է չվեն շարշանտավից գետ կանխործել է բայվրոգավ շիրիս գրանտիս պրոյեկտիս, ռոմ էլց գորիս ծիխիս մինդեպարը տերիտորիիս կետիլ մոցխոպաս իտվալիս ծինեմ դա ես արիս տուրիս տուլի սիրծ է լոմճաբուկ թան, թյթոն լոմճաբուկիս ձեգլիս դա սկերիս աղտգենա, գանաթեբեմի իկ մոյեցխո գամծանեբա, ձալիան սա ինտերեսո դա ես խոլապերի գամդի դրեպս տունդած գորիս ծիխես, ամիս գարդա գորշի դա գորիս մունիցիպալի դա չիրատքում դա արիսկի դեպս խոտասխով օբյեկտևի, չու են ձեղան միսը ուբրիտ ատենիս սիոնձ է դա միս միմ դեպարի տերիտորիազի այս օբյեկտեմի չամոնատուալ ռոմելսեց եմ ծուչիս ուբրով դակ իդև սխա օբյեկտեմի թունդաց էրեկլ է սաբանոր ռոմելիս տուք են թույիտ, ամթալսազրիսի թաց չույն էրդերդ դոնոր օրգանիսացիաշի արիսուկ է գանաց շեմ ուշավը բաշից վիղավիչ են չարտուլի, դա պիքրոպտրով այս տասախուլի միզնեպի դա պրոյեկտեմի կանխործել է պիս եմ տխովաշի գարդա ուալի է, իստրով չի դա կարտլի գիդեղ ու պրոմետա դայիտույութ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 յ դա ես արիս շեսանչնևի, թումցա ապշեմ թխովաշի խելշեցխոբած ձալիան նուշնելովանի եմ դեղ դավամատեպ էրդ նուշնելովան ասպեկց, ալբատ թկեն թույս ծնոբիլի արոմ, զոգադած շիտա կարտլի իստորի ուլատ մեղույնի ուբիս կուտեղ, դիդի տրադիցի էպիս մատարեբելի մխարի ադա ձալիան ծնոբիլի դա ենդեմուրի ուրդնիս ճիշեպի ար իղո ուղղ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 ղ կարտլիս ռեգիոնիշի դա իմ մատ ասև է շեսազլովլովա պեր մերեպիստույս ռոմ գաշինոն վենախեպի շիտա կարտշի, ես թավիս մխրիվ շխել շե ուծգոպս մարնեպիս գանույի թարեպաս դա ամ թալսազրիսիտ, գիտե ուպրում էտ նախվելց դա վիզիտորս մոյզիտավս շիտակարտլի ռիսիս դիդի պոտենցիալից նամդուլա թարսևովս, դա այս համասում ամպրով իս ճաճույր ոմելից արես կուլտորուլի ձեկլեպի, իստորի ուլի ձեկլեպի, թանամետրով է միտգոմեպի, այս արիս իս ճաճույ, ինպրաստուկտուրիս կա ումջով է շելպա, այս արիս իս ճաճույ, ռոմելի չէ դեկս կա մոյի գեպստար, ամոդենի մեծ ալիցաչի, շիտա կարտշի այուցի լբլատ, բեհուրատուպրո սարգեպելիս մոմտանի իքնեպա տուրիզմի Իպատոնա, սա ռեկլամը ճրագույց այուս դա ռեկլամը շեմ դեկ գավակցելու ծավուբարի, իմսակի տխեպսերով մելից արիս էրդիս գրիվ սա ինտերեսո, մաչորիս կուակ սարմատև է բիտա, դարջենի լիա պրոբլեմ է բիր, ամդենի մեծ ուչի ուբրունդ է բիտ գիա է դերշի։Արիատաս եկսից լիդան չույն վկմնի տավ ներգավ ծեպրոլ պրոդուկտ այպս վախործ ելեպտ մատմ խարդաչ էրաստականույթ արեպաս։ Պրոգրամուլի ուզրունալ գոպիս դա մուշավիպած արմատավուլի բիզնեսի սատույս։ Իուստ էչ ծեր տելիքոմ։
Davrondet ghia etershish da kartli sakhmtsipo rtsmunebultan Georgi Khojavanishultan ertat vajamebt 2019 cels badno Georgi. Tsotakhnistin sopel khidis tavshi dasrulda da gamritsqvelianebis protsesi da adgilobrivebs bunebrivi airit sargebloba sheuzliat periodulat etapo privatitsqeba ukve. Sheqvana bunebrivi airis titeul satskhorobel sakhshi tumtsa problemebi gvrcheba khvakhrelsa da uplis tsikhashi sadats 2 tselia rats bunebrivi airis მილები არის გაკეთებული და სამუშაოები ამის იქეთ არ მიდის. როგ გითხრათ, რომ თუ ხართ ჩართული ამ პროცესში და როდის ექნებათ ამ სოფლებში მცხოვრებლებს ბუნებრივი აირი? როდესაც ჩვენ საუბრობდით წეღან იმ პროექტებზე, რომელიც მოსახლეობისთვის მნიშვნელოვანი იყო მათი დროულად გადაწყვეტა, ერთ-ერთი მათგანი ნამდვილად იყო გაზიფიცირების საკითხი. წელს 32 დამატებით სოფელში დაიწყო გაზიფიცირების საკითხის ბოლომდე მოგვარება. გულისხმობ იმას, რა პროცესის ემწუჩი ჩვენ გვაქვს ხიდის თავში. მე ჩემი საქმიანობის პროცესში ძალიან ბევრჯერ შემხვდა ეს საკითხი და აქტიურად ჩავერთე ეკონომიკის სამინისტროსთან მოლაპარაკებებში და გაზის ტრანსპორტირების კომპანიასთანაც უშუალოდ მქონდა შეხება ამ საკითხის მოგვარების კუთხით და დღეს შეგვიძლია ვთქვათ, რომ ხიდის თავში უკვე აქტიურად ხდება გამრიცხველიანება და მოსახლეობას აქვს საშუალება, რომ ზამთრის სეზონზე ისარგებლოს ბუნებრივი აირით და იგივე პროცესი დაწყებულია ასევე ხაზგასმით აღნიშნა უფლისციხეშიც და ქვახვრელშიც ეტაპობრივად უკვე მოსახლეობა წერს განცხადებებს და მათი გაზიფიცირებაც უკვე დაწყებულია. ანუ ამ სოფლებში შეუძლიათ უკვე რო პარალელურ რეჟიმში მემდინარეობს გაზიფიცირების სამუშაოები. გადავინაცვლოთ გორის მუნიციპალიტეტიდან სხვა მუნიციპალიტეტებში. სურამის გენგეგმაზე დაიწყო გენერალურ გეგმაზე მუშაობა, რას გულისხმობს ეს პროექტი? ვრცლად რო გვესაუბროთ ამის შესახებ და პოტენციალზე, მათ შორის როგორც დასვენების რეკრეაციული ზონის, უფრო სწორად სურამის, თუ იგეგმება, რომ მაგალითად იქ არის რო დიდგანვე მოსახლეობაც ასე ვთქვათ სასტუმრო, საოჯახო სასტუმროები აქვთ, მაგრამ პირობები არ აქვთ მათ, რაც უშლილით ხშირად სწორედ ხელს იმისთვის, რომ განავითარონ ეს საოჯახო სასტუმროების ბიზნესი. აი ამ პრობლემების მოგვარება თუ იგეგმება და თუ შედის ესეც გენგეგმაში? მე ვთვლი, რომ სურამი ჩვენი რეგიონისთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ლოკაცია. სწორედ ამ ძალიან მნიშვნელოვანი ადგილის და ყველასთვის საყვარელი საკურორტო ზონის განვითარების თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანია ის ნაბიჯები, რომელიც ამჟამად იდგმება და რომელიც მიმდინარე წლის განმავლობაში იქნა მიღებული გადაწყვეტილება ინფრასტრუქტურის სამინისტროსთან ერთად და ჩვენ წელს წლის ბოლოს დაახლოებით ერთი თვის წინ გადაწყდა, შეირჩა კომპანია, რომელმაც უნდა შეიმუშაოს სურამის გენგეგმა, აღხსნი და განმარტავ თუ რას ნიშნავს ეს. ეს არის, შეიქმნება დოკუმენტი, რომელიც დეტალურად აღწერს სურამს, აღწერს მის შესაძლებლობებს. რა თქმა უნდა, ეს დაფუძნებული იქნება ისტორიულ შესაძლებლობებზე, რაც ჰქონდა სურამს და ეს ნიშნავს, რომ ადგილობრივ მეწარმეებს, რომლებსაც უკვე აქვთ მცირე ზომის სასტუმროები, კიდევ უფრო განვითარდნენ, კიდე უფრო სწორად განვითარდნენ და მომავალში ინვესტორების მოზიდვის კუთხით, როდესაც არსებობს ამა თუ იმ კურორტის განვითარების კონკრეტული გეგმა, ეს ინვესტორების გადმოსახედიდან კიდე უფრო მეტ მყარ გარანტიებს იძლევა. ამ პროექტით, რომელიც შემუშავდება, გაიწერება, ასე ვთქვათ, ეტაპები, თუ რას აკეთებს სახელმწიფო, რა არის კერძო სექტორის გასაკეთებელი, გამოიკვეთება ის მიმართულებები, რომელიც ეტაპობრივად აუცილებლად განხორციელდება და ამ ძალიან ძვირფას კურორტისგან კიდევ მივიღებთ იმ ლოკაციას, რომელიც ყველას ენატრება. ასევე ეს დოკუმენტი იმ თვალსაზრისითაც არის უკიდურესად მნიშვნელოვანი, რომ განვითარების პროცესში არ განვითარდეს არასწორად კურორტი, რისი სამწუხაროდ ცუდი პრეცედენტებიც არსებობს, მათ შორის საქართველოში, სადაც ქაოტური მშენებლობები წავიდა კურორტებზე და დღეს სწორედ ამ ქაოტური მშენებლობების ფონზე კურორტი უკვე მიმზიდველად აღარ გამოიყურება. სწორედ ამის გამო გადავარჩინოთ
სურამიდა მეორეს მხრივ განვავითაროთ, აი სწორედ ეს პროექტი შემუშავდება, ეს გენგეგმა შემუშავდება კვალიფიციური პროფესიონალების მიერ და სურამის გენგეგმის შემუშავების პროცესშიც ასევე აქტიურად ვართ ჩვენ ჩართულები, უგულესობ სამხარეო ადმინისტრაციას. იყო უკვე ორი საჯარო განხილვა ამ საკითხთან დაკავშირებით, შემდეგი წლის დასაწყისში იქნება კიდევ რამოდენიმე სხვადასხვა სექტორის წარმომადგენლებთან საჯარო განხილვა და მნიშვნელოვანი არის ის, რომ ადგილობრივი მოსახლეობის სურვილი და შემსრულებელი კომპანიის, ასე ვთქვათ, პირველადი კონცეფციის სრული თანხვედრა და ის საკითხები, რომელიც მოსახლეობისთვის მნიშვნელოვანია და მნიშვნელოვანია, ამ ყველა საკითხს ინიშნავს შემსრულებელი კომპანია და ეს ყველაფერი აუცილებლად იქნება ასახული საბოლოო გენგეგმაში. კი ბატონო, ასევე სურამის ციხე შედის ბუნებრივია. სურამის ციხე კი ჩვენ მასში და მისი პოტენციალიც დიახ გამოგვრჩა მსხვილ პროექტებს ესაუბრისას, რომელიც წელს დაიწყო და გადაწყდა ასევე. ჩვენ გაზაფხულზე პირადად მე ვიყავი სურამის ციხეზე მისული ძელთადაცვის სააგენტოს ხელმძღვანელთან ერთად და ვისაუბრეთ იმ საჭიროებაზე, რომ სურამის ციხე ნამდვილად უფრო მეტ ყურადღებას მოითხოვს და საჭიროებს და მალევე დავიწყეთ რეაბილიტაცია და არქეოლოგიური სამუშაოები მალევე გამოიკვეთა იქ უკვე ისეთი საინტერესო ადგილები, რომელიც მიწით იყო დაფარული და წლების განმავლობაში წელს კიდევ გაგრძელდება სურამის ციხის რეაბილიტაციის პროცესი და გარკვეულწილად შემდეგი წლის დასასრულისთვის სურამის ციხეც ბევრად უფრო საინტერესო იქნება ტურისტული თვალსაზრისით, გვექნება ასევე სურამის განვითარების გეგმა ასევე წლის ბოლოსთვის, 2020-ის ბოლოსთვის, რაც თავის მხრივ პოტენციური ინვესტორებისთვის მიმზიდველ ლოკაციად გახდის სურამს. კი ბატონო, თქვენი საუბრეთ ამ შემთხვევაში სურამის გენერალურ გეგმაზე, თუმცა სხვა ქალაქებსაც ჭირდებათ ეს გორში ეს ერთგვარ რატყმა დაღებული თემაა, რომ ყოველ წელს თითქოს წინათი თვითმმართველობამ დაიწყო მასზე მუშაობა, შემდეგ გაჩერდა და ვიღებთ იმას, რომ ხშირად აპროტესტებენ მათ შორის ქაოტურ მშენებლობებს, მათ შორის გაყიდვებს გარკვეული მიწის ნაკვეთების, რომელიც პრაქტიკულად ისე იყიდება, რომ გზას აღარტოვებენ შემდეგ კი, ასე ვთქვათ, განვითარებისთვის, თუ მაგალითად არის სამხედრო ბაზებთან ტერიტორიები ისე არის გაყიდული, რომ იქ პრაქტიკულად გზას ვერ შეიყვან. არის ეგ მომენტებიც და რამდენად მნიშვნელოვანია ამ მიმართულებით, რომ გამოირიცხოს შემდეგ ეს, რომ არ მოუწიოს სახელმწიფოს, ასე ვთქვათ, თვითმმართველობას, თუნდაც კერძო მფლობელებთან გარკვეული დავები, რომ თავიდან იქნეს ეს აცილებული და განსაზღვრული იყოს რა ტერიტორიები უნდა გაიყიდოს და სადრა მშენებლობები უნდა იყოს. გორის გენგეგმის საბოლოო ვერსია უკვე არსებობს. ამ საკითხთან მიმართებაშიც იყო საჯარო განხილვები რამოდენიმეჯერ და მინდა დაგარწმუნოთ, რომ გორის გენგეგმა იქნება ის დოკუმენტი, რომელიც შეზღუდავს ნებისმიერ ქაოტურ და ქალაქის ინტერესების საწინააღმდეგო განვითარებას. ასევე მინდა გითხრათ, რომ თქვენ ვერ დამისახელებთ ვერც ერთ პროექტს, მაგალითად ბოლო 1 წლის განმავლობაში, რომელიც თქვათ მოსახლეობისთვის მიუღებელი იყო არგუმენტირებული მიზეზებით. თუმცა შეიძლება არსებობდეს მანამდე დაშვებული გარკვეული შეცდომები, რომელზეც ვთვლით, რომ გამოსწორდეს. დიახ, აი თუნდაც შეხრეხლა მახსენდება, რასაც აპროტესტებენ დღემდე კომბინატის დასახლებაში, როდესაც ბატონი მაგრახიძის ერთ-ერთ კომპანიას მწვანე ზოლს, ასე ვთქვათ, გაჩეხვა უწევს მას. მწვანე ზოლის კი პირდება, რომ ამის ალტერნატივად ახალ სკვერს გაგიკეთებთ, მაგრამ ამას რეალურად აპროტესტებენ იქ, რომ გარკვეული, ასე ვთქვათ, კომერციული და ობიექტი უნდა ჩაიდგას იმ ტერიტორიაზე. მე რამდენადაც ვიცი და ნამდვილად არ ვწდები, ეს ობიექტი წინასწარ იყო მოსახლეობაში გამოკითხული, არსებობს ამის დამადასტურებელი დოკუმენტი, სადაც დასტურდება მოსახლეობის მხრიდან ხელმოწერებით, რომ მათთვის კეთილმოწყობილი სკვერის არსებობის შემთხვევაში იმ სივრცეზე სავაჭრო ობიექტი, არ ვიცი თუ ესეთი იგეგმება ზუსტად, არსებობის შემთხვევაში მათთვის პრობლემას არ წარმოადგენს და რამდენადაც ვიცი,
Ամենատած ուծի արա էս-էսեց իքնեպա։ Դեղ, թունցա դրոյի խուսերթիանի խետվատ, այմ մագալիթը դու արշեից լեպ սխոգան սկվերշի կարգով ուլում ծանեն արգավեպիս գաչը, խո էսերթիանի խետվատ գամոգրիցխավս գամոնակլիս դա թու թեորի ուլած սատղած չեից լեպ աղացիս մոջրամող ես, ամիս սանացլոտ ուպրոմետ իրահուդենովիս նարգավի իրգեպա, դա ամիս դաստորից արիս մագալիթա չույնս կալակշի գոգեբաշույլիս կուչա, սատաց կոյլած գուախսովս նագույս ավտոսամրեց խողովիտ է դղես չույն մողը ձալիան Սասիամոնու կարեմո գամծանեբիտ, մաչորիս թուարձտեպի որմուստած է մետի նաձույս խետա իրկո, հած չույնի կալակիստույս արստույս է խշիրի շեմտխովադա մովլենա։ Սոբեբի է գանսակութրեմից մինդացղիս դասախլ է բաշե ճավճավաց ես է, այկ ռոգոր թու արիս ամիս գեգմարո, ռոգոր շեից լեպարո գանի մուղթոս է սիտուացիամ, ես միսրոմ ավտոտրասպորտի տղես աղարարի պուպունեպի Սորեց հացոբեպի դանգամում դինար։ Երդի մնիշնոլովանի պակտորից, ոգադատ սացոբեպիս ծարմոքմնա արասասիա մոնոպրոցեսիա, դատքոնդա սացոբշի դգոմմա, թունցա մեորոսխրիվ ես միանիշնեպս կալակշի։Արպես կալակշի, կետ տեպա թանամետրովի ստանդարտեպիս մի ուսապարց խովոլթա թավշեսապարի, որի ատա սոցիցլիս դասացղեշ ուկ է դայիցղ է կանխործի էլ է ադգիլի կատացղոտելի ասադացիքն է այս արիս կոմբինատիս տերիտորիա, այս մունիցիպալ ուրգանումթարապիս պոնդմա գամոցխատա տենդերիր, ռոմալսացխավս ուկ է կամարջոբուլի դա, սուլուր ամուդենիմ է ալբատ գիրեպիս մակսիմով ալբատ էրդի թույս պարգլեպշի, դա իծղեպա ակտիուրի սամուշավեպի, դա շենտեկից լիս սավարավուդու չեմ ոտ գոմմազ է, կայիղսնեպա գիտեված մի ուսապար ձաղթա ինտեր մունիցիպալ ուրի պրոյեկտի։ Հոմալեց պտել ռեգիոնս մայմսախուրեպա, թու սխա ռեգիոնի դանը չեից էս մայմսախուրեպա, չույնս ռեգիոնս, դա ես էց կարգովլի սիամաղի չեից լեպա իտքասրոմ, սակարթոլոշի խոլոտ իգեք մեպ ոտա ուպրոպ էրի, մագրամ ամետապս է որ ռեգիոնշի իծղեպա ես պրոյեկտի, մաչորիս էրդի արիս չիտակարդլի։ Չոն վիսա ուգրետ կարգովոլ ձիլատ տուրիսմ տարնը մի մարդե բաշտք են ախսեն, այդ մագրամ կոնգրետ ուլատունդա գիտխոտ սպորտուլի ինպրաստրուկտուրիս կուտխիտ ռա պրոյեկտը բի գանխործիլ դեպար, այգ եկ մեպա չույնս ռեգիոնշի, մոմավալ Սպորտուլ ինպրաստրուկտուրիս կուտխիտ ձելս նիշնոլովանի իղո
Kaspis municipalitetში ახალი სტადიონის მოწყობა თქვენ ალბათ ნახეთ როგორი სტანდარტების სტადიონია ეს არის ძალიან კარგი სპორტული სივრცე რომელმაც ძალიან გაახარა კასპის ახალგაზრდობა და თქვენ შეგიძლიათ თვალყური ადევნოთ მე ხშირად ვნახულობ ხოლმე ამას და სიხარულს მგვრის ტერიტორიაზე გამუდმებით სხვადასხვა ასაკობრივი ჯგუფები ვარჯიშობენ და ეს გარემო რომელიც იქ არის შექმნილი აუცილებლად გამოიღებს კარგ შედეგებს ერთის მხრივ იმას რომ ახალგაზრდობა კიდევ უფრო აქტიურად ჩაებმევა სპორტულ ცხოვრებაში პლუს ამას შეიძლება მივიღოთ წარმატებული სპორტსმენების კასპის მუნიციპალიტეტიდან იგივე თქმა შეიძლება ხაშურის სტადიონთან მიმართებაში რომელიც წელს დაიწყო და შემდეგი წლის შემოდგომაზე ასევე გავხსნით ხაშურის ცენტრალურ სტადიონს რომელიც 2000 გულშემატკივარზე იქნება გათვლილი მაღალი სტანდარტების და ეს ობიექტიც მოგვცემს საშუალებას რომ უმასპინძლოთ სხვადასხვა ტურნირებს. ერთი მნიშვნელოვანი კიდევ ეს არ არის ახალი, მაგრამ მნიშვნელოვანია იმ თვალსაზრისით რომ გორის სტადიონი საკმაოდ ისეთ სპორტულად და ფეხბურთის თვალსაზრისით კარგ და გამართულ ობიექტად ითვლება და ჩვენ ხედავთ რომ წლის განმავლობაში სხვადასხვა ტიპის საერთაშორისო ტურნირების მატჩები იმართება სწორედ გორში და ჩვენი რეგიონი ნამდვილად არის გამორჩეული ამ თვალსაზრისით. რაგბის სტადიონს რაც შეეხება ხაშურში ამ მიმართულებითაც არის დაძრული გარკვეული. კი ბატონო, ჩვენ მუშაობთ რაგბის ფედერაციასთან, არის ორი ლოკაცია, სადაც უნდა ასე ვთქვათ, გაცოცხლდეს სარაგბო მიმართულება, ერთი არის ქვიშხეთი, მეორე არის თვითონ ხაშურში და იმედი გვაქვს რომ მალე დავაანონსებთ ამ საკითხსაც. დიახ. კულტურული და საგანმანათლებლო პროექტების მიმართულებაც რო გითხრათ, რას გამოყოფდით, როგორც მიმდინარე წელს უკვე დასასრულს 2019 წლის დასასრულს ასევე რა იგეგმება 2020 წელს ამ მიმართულებით არამარტო გორში არამედ რეგიონის მასშტაბით. პირველ რიგში კულტურული ძეგლების თვალსაზრისით გეტყვით რომ 2020 წელს გაიხსნება ორი ძალიან მნიშვნელოვანი მუზეუმი. ერთი არის დიმიტრი ყიფიანის მუზეუმი ხაშურში, რომელიც დასრულდა რეაბილიტაცია, საკმაოდ კარგი და საინტერესო სივრცე მივიღეთ, რომელიც გაიხსნება შემდეგი წლის დასაწყისში და ასევე ცოტა მოგვიანებით ჩვენ ასევე მოგვეცემა საშუალება გავხსნათ არბოში ნიკოლო მოურის სახელობის მუზეუმი. ეს არ იქნება სტანდარტული მუზეუმი, აქ იქნება რაღაც სივრცე კულტურული შეხვედრებისთვის, ლიტერატურული საღამოების მოსაწყობად. აღნიშნულ პროცესში არის ჩართული ნიკოლო მოურის ოჯახის წევრები არიან აქტიურად ჩართული და მათთან ერთად იგეგმება ის პროცესები, რაც იქ მიმდინარეობს, სარემონტო სამუშაოები დასასრულს მიუახლოვდა და უნდა მცირედად კეთილ მოეწყოს ტერიტორია და ასევე ის სივრცეებიც უნდა აღიჭურო სათანადოდ, სადაც მომავალში იქნება სხვადასხვა სალონური თუ ლიტერატურული საღამოები მოეწყობა და ამ თვალსაზრისით და ამ ეს ობიექტი ამ კუთხითაც მნიშვნელოვანია რომ აღნიშნული ობიექტი მდებარეობს დიცში და მოგეხსენებათ ეს არის საოკუპაციო ხაზთან მდებარე სოფელი და ამ თემის სოფლებს ძალიან სჭირდება თავისი ტიპის აქტივობები. დიახ, შევეხეთ ერთ სოფელს და გითხავთ რომ სხვა სოფლებში საოკუპაციო ხაზი ერთ-ერთი სწორედ დღევანდელი მდგომარეობიდან გამომდინარე ვერ ვიტყვით რომ მთავრობისგან აკლია ყურადღება, მაგრამ გარკვეული პრობლემები არის დარჩენილი იქ. როგორ გესახებათ აი ამ სოფლებში ის თუნდაც ყოველდღიური პრობლემების მოგვარება, მაგალითად გაზიფიცირება უმეტესობაში რამდენადაც მაქვს ინფორმაცია? პრობლემა არ არის. დიახ, არ არის, მაგას ვამბობ, მაგრამ აქვთ გარკვეული სოფლებში სასმელი წყლის პრობლემა და მათ შორის საუბნო გზებთან მიმართებაში და ბუნებრივია რომ მნიშვნელოვანია იქ რომ იყვნენ ასე ვთქვათ მიგრაციას რო არ შეეწყოს ხელი და ძალიან ბევრი ფაქტორი უწყობს თუნდაც ის რომ სამუშაო ადგილები არ არის, მაგრამ ვინც არის ეს ელემენტარული პირობები რომ მოუგვარდეთ, რა პრობლემებზე საუბრობენ სწორედ აღნიშნულ სოფლებში მცხოვრებლები? საოკუპაციო ხაზთან მდებარე სოფლების გაძლიერება ნამდვილად არის
ჩვენი ხელისუფლების ერთ-ერთი მთავარი მიმართულება, რამე თუ იქ მაცხოვრებლები ნამდვილად წარმოადგენენ გარკვეულ კედელს ჩვენ, ასე ვთქვათ, ოკუპანტებთან მიმართებაში. Სწორედ ამ სოფლების მხარდაჭერას ითვალისწინებს ის, რომ ამ სოფლებში თითქმის ყველგან მოგვარებულია ცენტრალური გზა, რომელიც წლების განმავლობაში ეს პრობლემა იყო. უმრავლეს სოფელში უკვე მოგვარდა და სადაც დარჩენილია, იქაც აუცილებლად მოგვარდება წყლის პრობლემები. ასევე პარემ ამ საკითხთან მიმართებაში შევეხები იმას, რომ წელს გადაწყდა და დაიწყო კიდევაც წლის ბოლოს და შემდეგ წელს დასრულდება ყველა დევნილთა ჩასახლებაში, რომელიც კი შიდა ქართლში მდებარეობს, ყველგან დაიგება შიდა გზებზე ასფალტი. ეს ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია და არც ეს არ არის, ასე ვთქვათ, მცირე ბიუჯეტიანი პროექტი, რომელიც ადგილობრივ მუნიციპალიტეტში შეიძლება აეწია ეს პროექტი, მაგრამ ესე არ არის, ეს ცენტრალური ბიუჯეტიდან კიდევ დამატებითი თანხები წამოვა რეგიონში ამ პროექტის განსახორციელებლად. და ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი საოკუპაციო ხაზთან მდებარე სოფლების მხარდაჭერის კუთხით, ჩვენ ზაფხულის განმავლობაში რამდენჯერმე ჩავატარეთ სხვადასხვა კულტურული ღონისძიება, აქტივობა, ფოლკლორული ანსამბლები საქართველოში ცნობილი ისეთი, როგორიც არის ქართული ხმები და სხვები, მათ შორის ანსამბლები, რომელიც უცხოეთში ძალიან წარმატებით მოღვაწეობენ, ისინი ჩამოდიან ჩვენს რეგიონში და სოფლის მოსახლეობის ხარდაჭერის კუთხით სრულიად უფასოდ ატარებენ კონცერტებს და ეს გარკვეულ მოძრაობას ქმნის სოფელში. ამის გარდა, რაც მე ვთვლი, რომ ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივა იყო წელს და რა თქმა უნდა ეს გაგრძელდება და არა თუ გაგრძელდება, არამედ დაემატება სხვადასხვა ტიპის აქტივობები, ეს არის ახალგაზრდებისთვის სხვადასხვა წრეების შესაძლებლობების გაჩენა სოფლებში. 32 ახალი წრე შეიქმნა მარტო გორის მუნიციპალიტეტში, მათ შორის დიდი წილი მოდის საოკუპაციო ხაზთან მდებარე სოფლებში და დაახლოებით 700-მდე ბავშვი არის ჩართული ამ წრეებში. იგულისხმება მუსიკის, ცეკვის, უცხო ენის, კომპიუტერის კურსები. ეს არის ის აქტივობები, რომელიც უფრო მხარს უჭერს მოსახლეობას, ბავშვებს აინტერესებს ადგილზე და მათ გარკვეულ ახალ დამატებით უნარებს შესძენს, რომელიც მათ თვითრეალიზაციაშიც დაეხმარება და ზოგადად ის უნარები, რომელსაც მიიღებენ მომავალში მაცხოვრებაში, გამოადგებათ. კი ბატონო, ერთი საინტერესო კვლევა ჰქონდა გორის საინფორმაციო ცენტრს, რომელიც ეხებოდა მოქალაქეების ჩართულობას თვითმმართველობის პროცესში. ამ კვლევების მიხედვით არც თუ ასე ვთქვათ კარგი შედეგები ჰქონდა, ანუ რომ მოქალაქეები, რომლებიც არ იყვნენ ჩართულები, საუბრობდნენ იმის შესახებ, რომ მაგალითად თავრობამ უკეთესად იცის, რომ რა გვჭირდება, ჩვენ რა არის საჭიროება. გამოკითხულთა გარკვეული ნაწილი აფიქსირებდა პოზიციას, რომ ჩვენ ასრს მაინც არ აქვს მნიშვნელობა და როგორი გაწერილი ბიუჯეტიც აქვთ, რა პროექტებიც უნდათ, სწორედ იმას ახორციელებენ და რო გითხრათ ამ მიმართულებით როგორია თქვენი შეფასები, ჩართულობა ოთხივე მუნიციპალიტეტის თვითმმართველობაში მოქალაქეების, სოფლებშიც გაქვთ პერიოდულად შეხვედრები და რა საკითხებზე ამახვილებენ ყურადღებას და რამდენად მნიშვნელოვნად თვლით ასეთი ტიპის შეხვედრებს და მეორეს მხრივ ასევე მოქალაქეების ჩართულობას, თუნდაც ის, რომ ეს კვლევებში არ ქონდეს ეს შედეგი, რომ აი დაახლოებით აღიქვავენ, როგორც შვილი აღიქვავს მამა მშობლებს, რომ მათ უკეთ იციან, რომ რა სჭირდება. აი დაახლოებით ეს დამოკიდებულებებია გარკვეულ, როგორც შიდა ქართლის რიგითი მოქალაქისთვის, ასევე როგორც გუბერნატორისთვის ძალიან მნიშვნელოვანია მოსახლეობასთან კომუნიკაცია. და სწორედ მათი კომუნიკაციის შედეგად, მათთან კომუნიკაციის შედეგად შემიძლია გითხრათ, რომ ძალიან ბევრი პროექტი დაიგეგმა. მაგალითად პირველი მომაგონდა ღოღეთში სპორტული მოედანი, რომელიც ჩვენ გავიყვანეთ ძალიან ახალი კარგი საავტომობილო გზა და სოფლის მოსახლეობასთან ერთ-ერთ შეხვედრაზე ითხოვეს, რომ ზაფხულობით ბევრი ბავშვი გროვდება და არ იყოს სპორტული მოედანი და სწორედ მათი თხოვნის შემდგომ გამოინახა საშუალება და გაკეთდა სპორტული მოედანი. იგივე ტიპის თხოვნა იყო მაგალითად სოფელ ლამისყანაში, სადაც ასევე კეთილმოეწყო სპორტული მოედანი.
სოფელ ჩორჩანაში არის შიდაგზების პრობლემა, მათთან აქტიური შეხვედრების შემდგომ გადავწყვიტეთ, რომ შემდეგ წელს ეს პრობლემა მოგვარდება. მე ამ საკითხების ჩამონათვალს აღარ გავაგრძელებ, თუნდაც წეღანაზე ვსაუბრობდით, ეს კულტურულ საგანმანათლებლო წრეების შექმნა სწორედ მოსახლეობასთან შეხვედრის ინიციატივების და ამ ყველაფრის შედეგი იყო, რომელიც განხორციელდა და მე ვთვლი და მეც და სხვა მუნიციპალიტეტის მერებიც ასევე აქტიურად ითვალისწინებენ მათ თხოვნებს და რაც უფრო მეტი აქტიურობა იქნება მოსახლეობის მხრიდან, მით უფრო მათ საჭიროებებზე მორგებულ პროექტებს მივიღებთ. ასევე მინდა გითხრათ, რომ ხშირად არის ჩემ Facebook გვერდზე პირად მიმოწერაში სხვადასხვა თხოვნები, რჩევები, საკითხების განხილვა და ყოველთვის ვცდილობ, რომ არც ერთი საკითხი, რომელიც ჩემამდე მოვა, ყურადღების გარეშე არ დავტოვო და ბუნებრივია, შეიძლება ყველაფერი ვერ განხორციელდეს, მაგრამ ყურადღება ეს არის ნომერ პირველი და შემდგომში უკვე რეალური განხორციელებაც შესაძლებელია და მუნიციპალიტეტს თუ გუბერნიას შესწევს ძალა, რომ ესა თუ ის საკითხი მოგვარდეს და დადებითად გადაწყდეს. ამას ჩვენ ვაკეთებთ და რა თქმა უნდა იგივეს გავაგრძელებთ 2020-შიც და მე ვფიქრობ, რომ წლის განმავლობაში თითქმის ყველა სოფელში ქონდა ჩვენ შიდა ქართლის ჭრილში შეხვედრები, ამ შეხვედრებს ზოგან მე ვესწრებოდი, ზოგან ჩემი მოადგილეები, მუნიციპალიტეტის მერები და მათთან შეხვედრებისას გამოიჭრა ზუსტად ის საკითხები, რაზეც ემწუჩივს საუბრობ და ეს საკითხები მოგვარდა. ხშირად არის ისეთი საკითხები, რომელიც მარტივად მოგვარებადია და რატომაც არა ეს საკითხები ყოველთვის უნდა ხელისუფლების მხრიდან ყურადღება მიქცეულ იქნას და მოგვარდეს. კი ბატონო, მადლობა მინდა გადაგიხადოთ იმისთვის, რომ იყავით ჩვენი სტუმარი, პრაქტიკულად შევაჯამეთ 2019 წელი, წარმატებები მინდა გისურვოთ 2020 წელს. დაწყებული პროექტების პრობლემების მოგვარება, რომელიც გაქვთ განზრახული თვითმმართველობის პირველ პირებთან ერთად. დიდი მადლობა. დიდი მადლობა მოწვევისთვის და დასასრულს თქვენს, თქვენ მედია საშუალებასაც და ჩვენი რეგიონის მოსახლეობასაც მიულოცავთ ამდე ახალ წელს და საუკეთესო და წარმატებების მომტან ახალ წელს გისურვებთ. დიდი მადლობა. მადლობა. ჩვენი სტუმარი იყო გიორგი ხოჯევანიშვილი, შიდა ქართლის სახელმწიფო რწმუნებული. მე გემშვიდობებით, ერთმანეთს შევხვდებით ხვალ უკვე შაბათის სტუდიაში. დროებით. კარგად ძალები.